2018 წლის ბიუჯეტის პროექტში პენსიის მატება არ იგეგმება. ფრაქცია საქართველოს პატრიოტების თავმჯდომარე კი პენსიის გაზრდის აუცილებლობაზე საუბრობს. Როგორ განმარტავენ ბიუჯეტის დაგეგმვისას არსებულ პრიორიტეტებს მთავრობისა და ხელისუფლების წევრები და რატომ დაიმსახურეს მათ ოპონენტების კრიტიკა ნახეთ სიუჟეტი მთავარ გამოშვებაში. რა მექანიზმით ითვლიან საარსებო მინიმუმს საქართველოში და რატომ არ იცვლება მაჩვენებელი ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური პროცესების მიხედვით. Როგორ განსხვავდება ქართველებისთვის დაწესებული საარსებო მინიმუმი მეზობელ და პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არსებული მონაცემებისგან. ინციდენტიდან 9 დღის შემდეგ ნუცუბიძის ფერდობზე მომხდარი ტრაგედიის ერთადერთი მოწმის სკანდალური განცხადება. რას ამბობს პაატა პავლიაშვილის ბურუსით გარდაცვალების საქმეში არსებული მთავარი მოწმე და რა პოზიცია აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროში. საღამო მშვიდობისა, მთავარი სიახლეებით ეთერშია ობიექტივის საინფორმაციო გამოშვება. ახალ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად თინათინ ფოფხაძე გაგაცნობთ. 2018 წლის ბიუჯეტში პენსიების ზრდისთვის განკუთვნილი გრაფა ისევ ცარიელია. მთავრობამ პრიორიტეტულად სხვა სფეროები მიიჩნია. საკანონმდებლო ორგანოში ქვეყნის მთავარ ფინანსურ დოკუმენტს განიხილავენ, რა საკითხებზე ვერ თანხმდებიან დეპუტატები და ვისთვის არის მისაღები მომდევნო წლის ბიუჯეტის პროექტი. ნახეთ სიუჟეტი. 2018 წლის ბიუჯეტის შესწორებული ვარიანტის საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატებს პრემიერ-მინისტრის ნაცვლად ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა გააცნო. ბიუჯეტის პროექტის თანახმად დაფინანსება ყველაზე მეტად ინფრასტრუქტურის სამინისტროს გაეზრდება. გადაწყვეტილებას მმართველ გუნდში იმ 4-პუნქტიანი სამოქმედო გეგმით ხსნიან, რომელიც კვირიკაშვილის მთავრობას მომდევნო 4 წლის განმავლობაში აქვს შემუშავებული. გადამუშავებულ ვერსია ითვალისწინებს ასიგნებს 12 მილიარდ 403 მილიონი. ეს იქნება ხარჯვა 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის. პრაქტიკულად ეს არის 987 მილიონით მეტი, ვიდრე სახელმწიფო ბიუჯეტით 2017 წელს დაგეგმილი. ბიუჯეტში, რომელიც ხარჯვით ნაწილში 12 მილიარდ 403 მილიონ ლარ შეადგენს, არ არის გათვალისწინებული დევნილებისთვის შემწეობების, ხოლო პენსიონერებისთვის პენსიების ზრდა. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ პენსიების გაზრდისთვის ბიუჯეტს რესურსი არ აქვს, რადგან ჯერ ქვეყანა ეკონომიკურად უნდა გაძლიერდეს. ბიუჯეტში რესურსის სიმწირის მიუხედავად 14 მილიონი ლარი გამოიყო ფაროსანასთან საბრძოლველად. 2018 წლის ბიუჯეტში პენსიის რესურსი არ არის, ჩვენ სწორედ ამიტომ საუბრობთ რომ უნდა უზრუნველყოთ ეკონომიკური ზრდა და ეკონომიკური ზრდის შემდეგ ჩვენ გვექნება რესურსი იმისთვის რომ სოციალური ხარჯები დამატებით გაიზარდოს. ქვეყანაში პენსიების გაზრდას მნიშვნელოვნად არ მიიჩნევს ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, როგორც ჩანს სოიძეს საკუთარი გუნდის დაპირება დაავიწყდა. უმრავლესობის წევრი მიიჩნევს, რომ პენსიონერებისთვის და სხვა მოქალაქეებისთვის უფრო კარგ პირობებს არა პენსიის, არამედ ეკონომიკური ზრდა უზრუნველყოფს. თუმცა აკაკი ზოიძე ვერ აკონკრეტებს, რატომ ვერ აისახა ამ დრომდე ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი მოსახლეობის ცხოვრებაზე. დღეს ბიუჯეტი, რომელიც არის წამოდგენილი, ორიენტირებულია სწორედ ეკონომიკურ ზრდაზე. ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი მიღწევა და რა ის თუ პენსიას 5 ლარი მოემატა თუ 10 ლარი ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, უაღრესად მნიშვნელოვანი ჩვენი 700.000-მდე მოქალაქისათვის, მაგრამ ეს არ გახლავთ ის, რომელიც ამ ქვეყანას ის ზომა, ის გზა, რომელიც ამ ქვეყანას გადაარჩეს. როგორც ჩანს, პენსიონერებს ბღუჯა ლარების დათვლა მომავალ წელს ნამდვილად არ მოუწევთ. დიმიტრი ქუმსიშვილის თქმით, წელს პენსია მხოლოდ იმიტომ არ გაიზარდა, რომ ხელისუფლების ოპონენტებს პროცესი არჩევნებთან არ დაეკავშირებინათ. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, პენსია მხოლოდ 2019-20 წლებში 20 ლარით მოიმატებს, თუმცა მინისტრმა კარგად იცის, რომ არჩევნები 2020 წელსაც იქნება. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტში მიმდინარე ხარჯების ნაწილში წარმოდგენილიც იყო, როდესაც ჩვენ საშუალოვადიანი ბიუჯეტი წარმოვადგინეთ, რომ 2019 წელს და 2020 წელს ინდექსაციის მეთოდით 20 ლარით 2019 წელს და 20 ლარით 2020 წელს გაიზრდება პენსიები. პენსიების გაზრდის საკითხის 1 წლის გადავადებასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები აქვს საპარლამენტო ოპოზიციაში. ფრაქცია საქართველოს პატრიოტების თავმჯდომარეს აინტერესებს, როგორ შეიძლება ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესდეს, მოსახლეობის სოციალური პირობები კი პირიქით გაუარესდეს. წარმოდგენილ ბიუჯეტის პროექტს ფრაქცია საქართველოს პატრიოტები მხარს საბარაუდოდ არ დაუჭერენ. შენიშვნა კი არ არის ეს უფრო მეტად გაუგებრობა თუ როგორ შეიძლება ხდებოდეს ასეთი რამ,
როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ზრდა შესამჩნევია ზრდა და ამის ფონზე ღარიბდება, უფრო მეტად ღარიბდება ქვეყანა. პენსიების ინდექსაციაზე როდესაც საუბრობენ, ეს პენსიის ინდექსაცია მხოლოდ 2019 წელს და 2020 წელს უნდა ჩატარდეს. რა უნდა ჭამოს პენსიონერმა 2018 წელს? ამაზე პასუხს არავინ არ გვცემს. გაითვალისწინებენ თუ არა ოპოზიციის შენიშვნებს 2018 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით აღმასრულებელ ხელისუფლებაში ჯერჯერობით უცნობია. ქვეყნის მთავარ ფინანსურ დოკუმენტს დეპუტატები სავარაუდოდ კენჭს დეკემბერში უყრიან. სუსტი ეკონომიკა თუ ხელოვნურად გამოგონილი მიზეზები. ქვეყანაში მოქმედი 16 ბანკი მომხმარებელს ერთნაირ საბაზრო პირობებს თავაზობს. რა არის მოსახლეობის ჯიბიდან ყოველთვიურად კოლოსალური თანხების საპროცენტო განაკვეთში გადინების მიზეზი და აქვს თუ არა ფინანსური ინსტიტუტებს პროცენტის დაწევის რეალური შესაძლებლობა. ეროვნული ბანკის როლსა და მაღალჩინოსნების საბანკო ინტერესებზე ნატო მიმინოშვილის სიუჟეტი. დასახელება სიდიდეს და სხვა კრიტერიუმებს მნიშვნელობა არ აქვს, რომელ ბანკშიც არ უნდა შეხვიდეთ სხვადასხვა პროდუქტზე ყველა მათგანი ერთსა და იგივე სარგებელს მოგთხოვთ და ანაბარზეც თითქმის ერთსა და იგივე პროცენტს დაგპირდებათ. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ბაზარზე 16 ბანკი ფუნქციონირებს, რომელიმე მათგანში თუნდაც მცირედით უკეთესი პირობის აღმოჩენა ფაქტობრივად შეუძლებელია. კონკურენცია პრაქტიკულად არ არსებობს. თუ ვიტყვით, რომ პრაქტიკულად ორი მსხვილი ბანკია ბაზარზე წარმოდგენილი, რომელსაც ძირითადი ბაზარი აქვს გადაგაწილებული, ეს არ იქნება გადაჭარბებული. შესაბამისად, როდესაც ბაზარზე კონკურენცია ნაკლებია, იქ ფასებიც უფრო მაღალია, როგორც წესი ეს, ამ შემთხვევაში ესე გვაქვს. აქედან გამომდინარე, მოსახლეობას არჩევანიც შეზღუდული აქვს. ამ მიმართულებით ახლა ლარიზაციის გეგმამ, რომელიც 100,000 ლარამდე ცეცხლის შეზღუდვას გულისხმობს, ხო? კიდევ უფრო შეუზღუდა რიგით მომხმარებელს ხელმისაწვდომობა, იმდენად, რამდენადაც ამ გეგმის ამუშავების ძალაში შესვლის შემდეგ მოსახლეობას 100,000 ლარამდე ცეცხლის აღება შეუძლია მხოლოდ ეროვნულ ვალუტაში. ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი მაღალი პროცენტის არსებობას და ბანკების მიერ სხვადასხვა პროდუქტზე ერთი და იგივე განაკვეთის შეთავაზებას ეკონომიკის სისუსტით ხსნის და არა ხელოვნური მიზეზებით. გიორგი კეპულაძე ამბობს, რომ საქართველო განვითარებადი ქვეყანაა და არსებული რისკებიდან გამომდინარე უცხოური ფინანსური ინსტიტუტები ქართულ ბანკებს თანხას მაღალ პროცენტებში აძლევენ. ისინი კი თავის მხრივ საპროცენტო განაკვეთს საკუთარ მომხმარებელს უზრდიან. ამ პროცესის ხელოვნურად მართვის შესაძლებლობაც კი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი აბსოლუტურად გამორიცხავს. პრობლემაა ის, რომ ბანკები მოიზიდავენ სახსებს უცხოურ ვალუტაში, უცხოეთიდან. ჩვენთან კაპიტალის ბაზარი სამწუხაროდ არ არის განვითარებული, ფულზე ხელმისაწვდომობა არ არის ისეთი მარტივი, როგორც თქვა დასავლეთ ევროპის ან თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, რაც რა თქმა უნდა დამატებით პრობლემებს ქმნის და შეუძლებელია, რომ თქვა ჩვენ დღეს დავწიოთ საპროცენტო განაკვეთები ძალიან დაბალ ნიშნულამდე, რადგან ეს ფიზიკურად ჩამოანგრევს მთლიანად თქვა საბანკო სექტორს. ხელოვნურ ჩარევებს საერთოდ ვეწინააღმდეგები, ზოგადად ჩემი აზრით ბაზარი თავად უნდა არეგულირებდეს ამ საპროცენტო განაკვეთებს. საპირისპიროს ფიქრობენ ეკონომისტები. მათი ნაწილი ირწმუნება, რომ რამდენიმე ბანკს დაფიქსირებული კოლოსალური მოგების ფონზე პროცენტის დაწევის რეალური შესაძლებლობა ნამდვილად აქვს. თუმცა საბანკო სისტემა არ არის მზად იმისთვის, რომ ფინანსურმა ინსტიტუტებმა ერთმანეთს კონკურენცია გაუწიონ. პირიქით, ბანკები ცდილობენ ერთმანეთს ხელი შეუწყონ და კონკრეტულ პროდუქტზე ფასის დაწევით კონკურენტი არ ჩაძირონ. ეკონომისტები ბანკებს არაკონკურენტული გარემოს ხელოვნურად შექმნაში ადანაშაულებენ და აღნიშნავენ, რომ მომხმარებელთა ინტერესების დაცვას კანონმდებლობაც ითვალისწინებს, თუმცა საბანკო სექტორი ვახტანგ ჭარაიას შეფასებით მთავრობისგან ხელშეუხებელია. კანონმდებლობა კრძალავს მომხმარებელთა ინტერესების საზიანოდ ოლიგოპოლიური გარიგებების დადებას ბაზარზე და ამისი მაგალითი ჩვენ გვაქვს ნავთობპროდუქტების იმპორტიორები შარშან 50 მილიონი ლარი დააჯარიმეს იმისთვის, რომ გამოვლინდა, რომ ისინი ერთიან ფასწარმოქმნას ახდენდნენ ბაზარზე. იგივე ხდება ზუსტად საბანკო სექტორშიც. უბრალოდ საბანკო სექტორი იმდენად ძლიერია, რომ მის წინააღმდეგ ესე ჯერჯერობით სახელმწიფომ ვერ გაილაშქრა. პრობლემის სათავეს ოთარ ანგურიძე ეროვნული ბანკის მიზანმიმართულ უმოქმედობაში ხედავს. მისი აზრით, ფინანსური ინსტიტუტები საკუთარ ნებაზე იმ არგუმენტით მოქმედებენ, რომ საბანკო სექტორის შეზღუდვა სისტემის დაზიანებას გამოიწვევს. თუმცა პასუხგაუცემელია კითხვა, რატომ არავინ იცავს ბანკებისგან დაზარალებულ მომხმარებელთა უფლებებს. ეროვნულ ბანკს შეუძლია აბსოლუტურად ყველაფერი განახორციელოს ზედამხედველობის და რეგულირების ნაწილში, რასაც შეიძლება ახორციელებდეს როგორც ზედამხედველი, ასევე მარეგულირებელი. მათ შორის პროცენტების ნაწილში, მათ შორის თქვათ სესხების სხვადასხვა მიმართულებით გაცემის ნაწილში, მათ შორის თქვათ მომხმარებელთა უფლებების დაცვის ნაწილში, რომელიც პრაქტიკულად მე ვიტყოდი, რომ საერთოდ არ კონტროლდება.
ოპოზიცია ხელისუფლებაში მყოფ მაღალჩინოსნებს სხვადასხვა ბანკების არაფორმალურად ფლობასა და ლობირებაში მუდმივად ადანაშაულებს. მომხმარებელთა უფლებების უგულებელყოფა საბანკო სისტემის მიმართ მთავრობისა და ეროვნული ბანკის ასეთი ლოიალური დამოკიდებულება კი ამ ეჭვებს კიდევ უფრო ამყარებს. პატრიოტთა ალიანსის წევრები და მხარდამჭერები თბილისში მდებარე საკანონმდებლო ორგანოსთან შიმშილობის აქციას განაგრძობენ. საპარლამენტო ოპოზიციის მხარდამჭერები თითქმის 2 თვეა პროტესტის უკიდურეს ზომას მიმართავენ. მოთხოვნების ჩამონათვალი დიდია. მთავარი გიორგი კვირიკაშვილის გუნდის და პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის გადადგომის მოთხოვნაა. პატრიოტთა ალიანსი 9 ნოემბერს ბორჯომში საპროტესტო აქციის გამართვას გეგმავს. ჩვენ საპარლამენტო ფრაქციას, რომელიც პარლამენტში ვიმყოფებით, რომელსაც გაცილებით მეტი საშუალებები გვაქვს ვიდრე რიგით ადამიანებს და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ხმა მივაწვინოთ ხელისუფლებასაც და საერთაშორისო ორგანიზაციებსაც. ჩვენ არაფრად გვაგდებს ეს ხელისუფლება, ამიტომ თვლით, რომ ეს ხელისუფლება აუცილებლად უნდა გადადგეს კვირიკაშვილი თავისი გუნდით და ამავდროულად ჩვენ დავამატეთ კიდევ ახალი მოთხოვნა, ეს გახლავთ, რომ აუცილებლად უნდა გადადგეს პარლამენტის თავმჯდომარედ დაკავებული პოზიციიდან და იყოს რიგითი დეპუტატი. იმიტომ რომ ის ვერანაირად თავის ფუნქციებს ვერ ასრულებს. პატრიოტთა ალიანსი გახლავთ ის ძალა, რომელსაც რეალურად საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი უჭერს მხარს და არა ის პროცენტები, რომელსაც მე კვირიკაშვილ ბოკერიას გაანგარიშებით გვეწერება ჩვენ. შესაბამისად, ჩვენ შევცვლით ამ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ჩვენ ვასრულებთ ხალხის ნებას და ხალხი პატრიოტთა ალიანსის უკან დგას. ვინც იყვნენ ფაშისტები ხელმძღვანელობაში, ბოკერი ეგენდათ კიდე რომ ბოგინებენ და პარლამენტში ვარენ. პირველ რიგში მაგის გამო. და ხელს ვარ კიდებენ და სააკაშვილს ჩამოაბრძანდა აქ. დღეს კი წამოსდა ტელევიზორში, ცოტა ხანში ალბათ საქართველოს ექსტრადაციას გამეკეთებენ. პირველ რიგში მაგის გამო, თორემ 1000 სხვა პრობლემებია. და თუ გინდა მასე 1000 პრობლემაა რა, შიმშილი და გაჭირვება და სოციალურად დაუცველები და მცირე მეწარმეობას რო ხელი უნდა შეეწყოს. ეს არის ყრუმუნჯი მთავრობა. და ჩვენ ვართ როგორც მოსასმენი აპარატი, გვინდა რომ როგორმე მოვასმენინო და გავაგებინოთ ჩვენი აზრი და ჩვენი მოთხოვნები. მაგრამ ესენი გაგიჟებული ცხოველივით ისე იქნებენ თავს, რომ არ გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ ეს მოსასმენი აპარატი ახლო მაინც მიუტანოთ, მაგრამ იქნება ჩვენი ამდენი მოქმედებებით გავაგებინოთ რა გვჭირდება ჩვენ ხალხს და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ საქართველოს მომავალი ცოტა წესიერი და კარგი იყოს ჩვენი მომავალი თაობისთვის. ცდილობდა თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტრო გარდაცვლილი პაატა პავლეაშვილის რეპუტაციის შელახვას, რატომ აკეთებს ნუცუბიძეზე მომხდარი ინციდენტის მთავარი მოწმე ურთიერთსაპირისპირო განცხადებებს. პროკურატურაში განმეორებითი ჩვენების მისაცემა დღეს ნოდარ შანიძე იყო დაბარებული. რა კითხვები ჰქონდა უწყებას მოწმესთან და რა დეტალებზე გაამახვილა მან ყურადღება მომხდარიდან 9 დღის შემდეგ. ნახეთ შალვა სუმბაძის სიუჟეტი. ფსიქოტროპიულსაც ხშირად იძლევა ერთ-ერთ თვითონ დაურეკა ფსიქიატრიულში წამიყვანეთ რომ სასწრაფოს სთხოვა. ნუცუბიძის ფერდობზე მომხდარი საქმის ერთადერთმა მთავარმა მოწმემ შემთხვევის დღეს გაკეთებული განმარტებების ურთიერთსაპირისპირო განცხადება ინციდენტიდან 9 დღის შემდეგ პროკურატურის დატოვებისას გააკეთა. ნოდარ შანიძემ აღნიშნა, რომ პაატა პავლეაშვილის გარდაცვალების ღამეს ფსიქოტროპული მედიკამენტების შესახებ საუბარი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელმა წამოიწყო. ფსიქოტროპული იმად კითხეს, მე კი არ მომიგონია ეს. ვიკითხავთ ფსიქოტროპული. ვის პირველად აიღო შენ ბარ ინტერვიუ? ანუ შინაგან საქმეთა ალბათ, რა თქმა უნდა, მე არ ვიცი ვინ იყო ისინი. ანუ მათი მხრიდან წამოვიდა ამის შესახებ საუბარი ფსიქოტროპული. ო, იმად კითხეს, კაცო, მე გავეცი პასუხი. აბა მე გამესიმებულა. კითხვის ნიშნებს ბადებს ნოდარ შანიძის განცხადების სხვა დეტალებიც, რომლის მიხედვითაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ინტერვიუს დროს კამერას მხოლოდ კითხვების დასმის შემდეგ ერთავდნენ. ინტერვიუ, რომელიც მე მივეცი შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატორებს, იყო კითხვა-პასუხის რეჟიმში ჩაწერილი ინტერვიუ. მე ისინი მეკითხებოდნენ, მე ჩართავდნენ კამერას და მე ვპასუხობდი. საქმის დეტალებზე საუბარი უჭირს ნოდარ შანიძის ადვოკატს, რომელიც ამბობს, რომ საქმეში ახლახანს ჩაერთო. მუხრან ღურწკაიას თქმით, შესაძლოა პაატა პავლეაშვილის გარდაცვალებისა და ჩხუბის საქმეები ერთმანეთისგან გაიმიჯნოს. მისივე თქმით, დღევანდელ დაკითხვაზე პაატა პავლეაშვილის გარდაცვალების შესახებ პროკურატურას კითხვები არ ჰქონია. დღევანდელი დაკითხვა პაატა პავლეაშვილის გარდაცვალების საკითხს არ ეხებოდა საერთოდ. ეს ეხებოდა საკითხს, როდესაც კონფლიქტი მოუვიდა ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს აბსოლუტურად სხვა მეზობელთან. გარდაცვალების საქმე და ეს საქმე არის ერთად, მაგრამ გამოძიებამ შეიძლება მე გამოყოს ეს საქმეები. კანონი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი იძლევა ამის შესაძლებლობას, მაგრამ ამ მომენტისთვის ჩხუბთან დაკავშირებით იყო კონკრეტული შეკითხვები.
ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ მთავარი მოწმის მიერ დღეს მედიასთან გაკეთებულმა განცხადებამ შინაგან საქმეთა სამინისტროს ბრალეულობა კიდევ ერთხელ დაამტკიცა. პაატაპაულიაშვილის ოჯახის ადვოკატის ლევან ვეფხვაძის თქმით, მათი ბრალდება იმის შესახებ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ფსიქოტროპულ წამლებზე ყურადღების გამახვილებით გარდაცვლილის რეპუტაციის შელახვას ცდილობდა და დასტურდა. აქ არის მნიშვნელოვანი დეტალი კიდე, რაზეც გააკეთა აპელირება, რომ თავდაპირველად ფსიქოტროპული ნივთიერებები ახსენა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ზუსტად ეს იმაზე არის ხაზგასმა, რომ მოცემულ შემთხვევაში ჩვენ როცა გავაკრიტიკეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ მას არ უნდა გაერთიანებინა წინსწრებად ინფორმაცია და ეს ინფორმაცია არ უნდა ყოფილიყო ვინმეს დამაკნინებელი. უნებრივად დღეს გამართლდა ეს ამ მოწმის ჩვენებით, რომ ზუსტად შინაგან საქმეთა სამინისტროდან მოდიოდა ეს პოზიცია და ამან არათუ ხელი შეუწყო პროკურატურას გამოძიებას, არამედ პირიქით ხელი შეუშალა და გარკვეულწილად აზრის ფორმირებასაც საზოგადოების მხრიდან ისევ უნდობლობის კუთხით გააჩინა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. რატომ არ დაინტერესდა პროკურატურა ამ საკითხით და შეესაბამება თუ არა მთავარი მოწმის მიერ გაკეთებული განცხადება სიმართლეს? ამის შესახებ კითხვა შინაგან საქმეთა მინისტრ გიორგი მღებრიშვილს დავუსვით, თუმცა მან კომენტარი არ გააკეთა. ერთ კითხვაზე, რომელიც არ უკავშირდება საფონდო ვიზიტს, არ პატრიოტთა ალიანსის წევრი ბეჟან გუნავა თბილისის პროკურატურაში მოწმის სახით დაიკითხა. საქმე ეხება 20 სექტემბერს პატრიოტთა ალიანსის აქციაზე მისი დაკავების ფაქტზე აღზრულ სისხლის სამართლის საქმეს. როგორც მან განაცხადა, დაბარება პროკურატურის ინიციატივით მოხდა. ბეჟან გუნავა იმ პოლიციელების დასჯას ითხოვს, რომლებიც ძალიან ხშირად არღვევენ კანონს და ადმინისტრაციული დაკავების დროს თავის უფლებამოსილებას ამეტებენ. მისი თქმით, ადამიანი, ვინც დაკავების ოქმი შეადგინა, ადგილზე არ იმყოფებოდა, რაც კიდევ ერთი დარღვევაა. რამოდენიმე დღეში ალბათ გამოიკვეთება მცნობენ როგორც დაზარალებულს და ამ შემთხვევაში გამოიკვეთებიან კონკრეტული პირები, რომლებმაც გადაამეტეს თავის უფლებამოსილებას. ეხლა პროკურატურა არის ძიების პროცესში. ყველაზე ნიშანდობლივი მომენტი ის არის, რომ ადამიანი, რომელმაც შეადგინა ოქმი, ეს არ ჩანს საერთოდ კადრებში, ვინც დამაკავა. ის ადამიანი კადრებში არ ჩანს ჩემი დაკავებისას და პროკურორმა აღნიშნა, რომ ეს არის სამსახურეობრივი სიყალბე. რამდენია ქვეყანაში საარსებო მინიმუმი, რომელიც მიმდინარე ეკონომიკური პროცესების პარალელურად იცვლება? რამდენიმე წუთში ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე ვისაუბრებთ, დაგველოდეთ. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით. რამდენია ქვეყანაში საარსებო მინიმუმი, მაჩვენებელი მიმდინარე ეკონომიკური პროცესების პარალელურად იცვლება? როგორია მეთოდოლოგია, რომელიც საარსებო მინიმუმს განსაზღვრავს და რა მდგომარეობა ამ მხრივ მეზობელ სახელმწიფოებში? თემის დეტალებს გიორგი მაზმიშვილის სიუჟეტში გაეცანით. საარსებო მინიმუმი ჩემი აზრით არის 350-400 ლარის ფარგლებში. 300 ლარი მაინც. რომ ელემენტარულად რაღაცანაირად მიიტანოს თავი თვითონ. მინიმუმი მაინც 1500 ლარი ჭირდება, რომ ოჯახი იარსებოს და მინიმუმზე მაქვს საუბარი. 400 ლარი მას ცოტა ჭირდება, როგორც მარტო რომ იკვებოს და რაღაცა ჩაიცვას. 500 ლარი არის ჩემთვის მაგალითად ერთი ადამიანისთვის, მე პირადად მეყოფა 500 ლარი რომ გავიდე, ერთი თვე რომ გავიტანო. იმისთვის რომ ვიცხოვრო. მოსახლეობის აზრი ერთია, რეალობა კი მეორე. საარსებო მინიმუმი საქართველოში ბოლო ერთეული წლებია 200 ლარს ვერ ცდება. პოლიტიკური ნების არ ქონა თუ ქვეყანაში არსებული რეალური სურათი. პოლიტიკოსები და სპეციალისტები ამ თემასთან დაკავშირებით სხვადასხვა აზრზე არიან. ფაქტია, რომ საარსებო მინიმუმის ცნება საქართველოში მუდმივი კრიტიკის საგანია. უმეტესობა მიიჩნევს, რომ ეს მაჩვენებელი ყოველწლიური ცვლილებების მიუხედავად რეალობას არ შეესაბამება. მაგალითად, 2004 წლის დასაწყისში შრომისუნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი 82 ლარი იყო, ხოლო საშუალო ოჯახისა 128 ლარი. 2000 წელს შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 128 ლარს გაუტოლდა, ხოლო საშუალო ოჯახისა 214 ლარი გახდა. მიმდინარე წლის სექტემბრის მონაცემებით კი შრომისუნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი 168 ლარია, საშუალო ოჯახის 283 ლარი. თუმცა ცვალებადია ეკონომიკური ვითარება და ეროვნული ვალუტის მდგომარეობაც. თუ ამ მაჩვენებელს მეზობელ ქვეყნებს შევადარებთ, ჩვენი მდგომარეობა მათთან შედარებით საკმაოდ რთულია. მაგალითად, აზერბაიჯანში საარსებო მინიმუმი საშუალოდ 133 დოლარია, სომხეთში 94 დოლარი, უკრაინაში 77, ხოლო რუსეთში 98 დოლარი. ჩვენთან შედარებით მაღალია საარსებო მინიმუმი ბელორუსში, სადაც მაჩვენებელი 140 დოლარს უტოლდება. გამოდის, რომ მეზობელ ქვეყნებს შორის საქართველოს საარსებო მინიმუმის ოდენობით ბოლო ადგილზე იმყოფება.
არსებულ მინიმუმს უბრალოდ თვლიან, იმიტომ რომ ეს არის სტატისტიკური ინფორმაცია, მაგრამ ამის გამოყენება შემდეგ სოციალური პოლიტიკა რო დაგეგმოს ქვეყანამ, სწორი ამაში არ ხდება. ეკონომისტები მიიჩნევენ, რომ ქვეყანაში საარსებო მინიმუმი სიმბოლურ დატვირთვას ატარებს. შესაბამისად, სპეციალისტები დათვლის მეთოდოლოგიის შეცვლის აზრს ვერ ხედავენ. ეკონომისტები ხელისუფლებას სოციალური პაკეტების დახვეწას თხოვენ. საარსებო მინიმუმს საერთოდ პრაქტიკული დანიშნულება არ აქვს, არაფერში არ გამოიყენება. ეს არის თეორიული განზოგადებული კვლევა, რომელიც შემდეგ არავის არაფერში არ ჭირდება. არც პენსია ამაზე დაფუძნებულია, არც თანამატი, არც ჯილდო და არც არაფერი. ისეთი რეფორმები, რომლებიც ძალიან ბევრ ადამიანს მიცემს საშუალებას, რომ რაღაცა შექმნას და დაანჩენოს მომსახურანი. ჩვენ გვჭირდება სისტემა, როდესაც ბიუროკრატია არ იპარავს და არ იჯიბებს ძალიან ბევრი ადამიანის ნაშრომს. ჩვენ გვჭირდება სისტემა, სადაც არის ყველაფერი გამჭვირვალე და ყველა შეუძლია შეაფასოს ხვების სამოქმედარი. ნორმალურ ქვეყანაში, ნორმალურ ქვეყნის პირობებში ამ ინდიკატორებს, ამ ციფრებს იყენებენ შემდეგ იმისთვის, რომ დაგეგმონ სწორი სოციალური პოლიტიკა, რომ ადამიანები რეალურად არ გაღატაკდნენ, კონდეთ რაღაცა ელემენტარული მინიმალური შემოსავალი, კონდეთ რაღაცა მინიმალური ჯანდაცვის პაკეტი და ასე შემდეგ. შესაბამისად, ზოგადად შესაძლებელი არის ქვეყანაში სოციალური პოლიტიკა და სოციალური პოლიტიკის განხორციელების პრინციპები და ეს მარტო საარსებო მინიმუმის გადახედვას არ თვალისწინებს, ეს თვალისწინებს ოჯახის დონეზე დახმარებითი პაკეტების შექმნას, რაც გულისხმობს მაგალითად ჯანდაცვის პაკეტის ჩაშენებას, სოციალური დახმარების შიგნით ჩაშენებას და ამ მინიმალური პაკეტის მიცემას ყველაზე ღარიბი, ყველაზე მოწყვლადი ფენის სიღარიბიდან ამოყვანის. საარსებო მინიმუმის დათვლის მეთოდოლოგიის შეცვლას ითხოვენ პატრიოტთა ალიანსშიც. საპარლამენტო ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქვეყანაში შექმნილი მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, საარსებო მინიმუმის ოდენობა აუცილებლად უნდა გაიზარდოს. ქვეყანაში არის შიმშილობა, იგივე კვების თვალსაზრისით მე მინდა გითხრა, რომ რაციონის 70% არის პურის კვების პროდუქტებში, რაც პირდაპირ უტოლდება შიმშილობას, აგრეთვე საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნებში ნათლად არის მოცემული, რომ დღეს საქართველოში ბავშვები შიმშილობენ. გავითვალისწინოთ პროდუქტების ფასი, პირველადი მოხმარების შაქარი, კარაქი, პური, თუ გავითვალისწინებთ მედიკამენტების ფასს, ეს 10 დღის სამყოფი არ არის ელემენტარულად ოჯახისათვის და ვფიქრობ, უსწრაფესად უნდა შეიცვალოს მეთოდოლოგია დათვლის და უნდა გაიზარდოს საარსებო მინიმუმი ქვეყანაში. ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტში ამბობენ, რომ ქვეყანაში საარსებო მინიმუმი პერიოდულად ახლდება. კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე დიმიტრი ხუნდაძე ამ მიმართულებით კანონის დახვეწის აუცილებლობას ხედავს. მეთოდოლოგია თუ კი გადაიხედება და შესაბამისი ექსპერტები ამ საკითხს სამჯეროს გახდიან, უღრი გვარ იქნება თუ კი ის შესაბამისობაში რაღაცაში მაინც ცდება, ვფიქრობ, რომ ის უნდა დაიხოცოს. საარსებო მინიმუმი ეს არის ფულადი სახსრების მინიმუმი, რომელიც ადამიანს ქმედუნარიანობის შესანარჩუნებლად სჭირდება. სტატისტიკის ეროვნული სამსახური 2004 წლიდან საარსებო მინიმუმის მაჩვენებლებს იმ მინიმალური სასურსათო კალათის მიხედვით ანგარიშობს, რომელიც საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანების მიხედვით არის დადგენილი. ბათუმის ნავსადგური ნატოს ხომალდებს მასპინძლობს, რომელიც საქართველოში 6 ნოემბრამდე დარჩებიან და ქართული მხარის მიერ ორგანიზებულ ერთობლივ წვრთნებში მიიღებენ მონაწილეობას. მიზანი საზღვაო ძალების ურთიერთ თანამშრომლობაა. ნატოს მუდმივ მოქმედი მეორე ნავსაწინააღმდეგო შენაერთი საქართველოს უკვე მესამედ სტუმრობს. ეს არის ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი კოოპერაცია, თანამშრომლობა, მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს ინტეგრაციის ევროატლანტიკურ სივრცეში და დარწმუნებული ვარ, ეს და სხვა მნიშვნელოვანი ვიზიტები ჩვენს რეგიონში ხელშეუწყობს რეგიონულ უსაფრთხოებას. ნატოსა და საქართველოს საზღვაო კომპონენტებს შორის დაგეგმილია ერთობლივი საზღვაო წვრთნები 6 რიცხვში საქართველოს ტერიტორიულ წყლებში, რომელიც მოიცავს რიგ ტაქტიკურ და სააბორდაჟე სწავლებებს, რომელიცაც კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ მკაფიო დადასტურებაა და მესიჯია ნატოსა და საქართველოს საზღვაო შენაერთებს შორის ურთიერთთავსებადობის დონის ამაღლების. შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი საქართველოში ოფიციალური ვიზიტით მყოფ. ნატოს გაერთიანებული საზღვაო ძალების სარდლის მოადგილეს ვიცე-ადმირალ ერვი ბრეჟან შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა ნატოს საქართველოს შორის საზღვაო სფეროში არსებულ ომხრივ ურთიერთობებსა და თანამშრომლობის გაღრმავების საკითხებზე ისაუბრეს. ვიცე-ადმირალმა ქართულ მხარეს ნატოს ეგიდით მიმდინარე ოპერაციებსა და მისიებში შეტანილი წვლილისთვის მადლობა გადაუხადა. შეხვედრის დასასრულს ერვი ბრეჟანმა კიდევ ერთხელ ხაზგასმით დააფიქსირა ნატოს ურყევი პოზიცია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით.
ეს არის ალიანსის მხრიდან საქართველოს მხარდაჭერის უდავო დასტური და ჩვენი თანამშრომლობის, ჩვენი მჭიდრო თანამშრომლობის მკაფიო მაგალითი. მე შევხვდი დელეგაციის ხელმძღვანელს, ნატოს გაერთიანებული საზღვაო ძალების სარდლის მოადგილეს ვიცე-ადმირალ ერვი ბლეჟონს, ჩვენ განვიხილეთ სამომავლო თანამშრომლობის გეგმები საპორტო ვიზიტის ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტს შესაძლებლობა ექნება ნატოს საზღვაო შენაერთში შემავალ ხომალდებთან ერთად ერთობლივი წვრთნები ჩაატაროს. საქართველოში ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკაში პირველი ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის ცენტრის 1 წლის წინ დაარსდა. კლინიკის მუშაობის შედეგები ქვეყნის ონკოჰემატოლოგებმა ჯანდაცვის სამინისტროს და თბილისის მერიის ჯანდაცვის წარმომადგენლობაში აჯამეს. დღეს მდგომარეობით უკვე 16 ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციაა გაკეთებული. ინგოროყვას კლინიკაში პირველად საქართველოში განხორციელდა 2017 წლის დასაწყისში ავტოლოგიური ღეროვანი უჯრედის გადანერგვა პაციენტთან, რომელიც ახლა დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაშია. ეს იყო პირველი შემთხვევა საქართველოს მასშტაბით, როცა მოხდა ღეროვანი უჯრედების გადანერგვა. 2018 წლის დასაწყისისთვის იგეგმება ალოგენური ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის ჩატარება. ჯერჯერობით დავიწყებთ ოჯახის დონორიდან, ხოლო შემდეგ არამონათესავე დონორით გავაგრძელებთ. ზუგდიდის საიტში ცენტრალურ მაგისტრალზე მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა. ზუგდიდის გამგებლის მოადგილის დამა ჟორჟოლიანის სიცოცხლე მსხვერპლა. დაშავდა კიდევ 3 ადამიანი. ერთმანეთს მიცუბიშისა და ფოლკსვაგენის მარკის ავტომობილები შეეჯახნენ. დაშავებულები საავადმყოფოში არიან გადაყვანილი, მათ სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. შოკირებული ვართ ყველანი. დამა ჟორჟოლიანი იყო ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი. ის არის ახლად არჩეული საკრებულოს წევრი, მას ქალაქი იცნობს, პატივისცემს, უყვარს ქალაქს ეს ადამიანი. შოკირებული ვართ. რაც შეეხება თუ რა მოხდა, რამ გამოიწვია ეს ავტოსაგზაო შემთხვევა, ამასთან დაკავშირებით დაწყებულია უკვე მოკვლევა და ალბათ უახლოეს პერიოდში გვექნება შესაძლებლობა ვიმსჯელოთ მომხდარის მიზეზებს. ზუგდიდის რეფერალურ ჰოსპიტალში ავტოსაგზაო შემთხვევიდან შემოყვანილი იქნა 3 პაციენტი. კვლევების შედეგად სიცოცხლისათვის საშიში პათოლოგია არ დადგინდა. ამავე ავტოსაგზაო შემთხვევიდან შემოყვანილია შემოსვენებულია გვამი, რომელიც სავარაუდოდ გადასვენებული იქნა პროზექტურაში. კვლევები ჩატარებულია და პაციენტების მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი. ესენი არიან სავარაუდოდ აზერბაიჯანიდან. კიდევ ერთი ავარია ზუგდიდის საიტშის ავტომაგისტრალზე, რომელსაც მოპედის მძღოლი ემსხვერპლა. მოპედი გაჩერებულ ტრაილერებს დაეჯახა, რის შედეგადაც მისი მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდართან დაკავშირებით გამოძიება 276 მუხლით დაიწყო. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ საზოგადოებას ქვეყანაში საერთაშორისო მოგზაურებისა და ტურისტების სტატისტიკური მონაცემები გააცნო. გიორგი ჩოგოვაძის ინფორმაციით 2017 წლის 10 თვის მონაცემებით საერთაშორისო მოგზაურთა რაოდენობა 7 მილიონამდეა. მისი თქმით, ტურისტული ნაკადების ზრდას გრძელვადიან ფარგლებში განიხილავენ. წელს 10 თვის განმავლობაში ჩვენ რა თუ გავიმეორეთ 2016 წლის მთლიანი მაჩვენებელი, ანუ 12 თვის მონაცემები, არამედ გავაუმჯობესეთ უკვე ეს მონაცემი 70000 ადამიანით. საერთო ჯამში ჩვენ ახალ ნიშნულს გადავლახავთ ტურისტების რაოდენობის მხრივ და მათი რიცხვი პირველად გადააჭარბებს 7 მილიონს საერთაშორისო მოგზაურს ჩვენ ქვეყანაში. ეს ნიშნავს, რომ საქართველოში შემოდის და შემოვა უფრო მეტი საერთაშორისო შემოსავალი და სავალუტო შემოსავალი, ასევე უფრო მეტი ადამიანი დასაქმება ტურიზმის სფეროში, რამე თუ გაზრდილ ტურისტულ ნაკადებს ჭირდება მეტი სამუშაო ადგილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლობა ცეცხლსროლი არაღისა და საბრძოლო მასალის მართსაწინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ტარების ბრალდებით 1991 წელს დაბადებული პირი აღმაშენებლის ხეივანში დააკავეს. სამართალდამცველებმა ჩხრეკისას გადაჭრილი თოფი ხელყუმბარა და სხვადასხვა კალიბრის საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. გამოძიება ცეცხლსროლი არაღისა და საბრძოლო მასალის მართსაწინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ტარების ფაქტზე მიმდინარეობს.
საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა საქონლის აქციზური მარკის გარეშე გამოშვება შენახვა რეალიზაციის ფაქტზე ერთი მეწარმე დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული თბილისში მის კუთვნილ საწარმოში ჩამოსხმული ალკოჰოლური სასმელის რეალიზაციას შესაბამისი აქციზური მარკის გარეშე ახდენდა. საქმეზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორასე მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული ქალაქ თბილისში მის კუთვნილ საწარმოში ჩამოსხმული ალკოჰოლური სასმელის ჭაჭის არაყის რეალიზაციას შესაბამისი აქციზური მარკის გარეშე ახდენდა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია უაქციზო ალკოჰოლური სასმელი, რომლის საბაზრო ღირებულება საერთო ჯამში შეადგენს 5620 ლარს. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორასე მუხლის მეორე ნაწილით. რამდენიმე წუთში ობიექტივის ეთერი თოქ-შოუ დღის თემას დაეთმობა გადაცემის მთავარი თემების შესახებ ეხილეთ ანონსი. სატრანსპორტო კოლაფსი, მშენებლობის ბუმი და ეკოლოგიური პრობლემები. ეს იმ საკითხთა ნაწილია, რომლის მოგვარებასაც თბილისელების უმრავლესობა ითხოვს. თუმცა ადგილობრივების მთავარი პრობლემა მაინც დასაქმებაა. დედაქალაქის საკრებულოს ახალი შემადგენლობა კი ზუსტად ორ კვირაში შეიკრიბება და პირველივე სხდომაზე დროს ბიუჯეტის განხილვას დაუთმობს. რა საკითხების მოგვარება მიაჩნია პრიორიტეტულად თბილისის საკრებულოს დეპუტატს და როგორ აპირებს უმრავლესობის წევრი დედაქალაქში არსებული გამოწვევების გამკლავებას. დღის თემის კითხვებს ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატი ქართული ოცნების წევრი რიმა ბერაძე უპასუხებს. რატომ ვერ აისახება ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი მოსახლეობაზე და როგორ ხსნიან სფეროს სპეციალისტები ლარის გაუფასურების ტენდენციას? რატომ ძვირდება პროდუქტები და მედიკამენტები ყოველდღიურად და ვის ეკისრება პასუხისმგებლობა ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებზე? რა მოლოდინი აქვს და რას პროგნოზირებს ეკონომისტი ტარიელ ზივზივაძე? ნახეთ დღის თემაში. უცხოეთში მიმდინარე სიახლეებს ვიდეო კოლაჟიდან გაეცანით. სირიის არმიამ დეირ-ეს-ზორში ისლამური სახელმწიფოს უკანასკნელი დასაყრდენი გაანადგურა და ქალაქი მთლიანად გაათავისუფლა. ამის შესახებ ინფორმაციას სირიული სააგენტო სანა ავრცელებს. დეირ-ეს-ზორის განთავისუფლებისთვის ბრძოლა 3 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ქალაქს დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოსთვის სტრატეგიული მნიშვნელობა ჰქონდა, რადგან ის სირიისა და ერაყის საზღვართან ახლოს მდებარეობს. ესპანეთის სასამართლო კოლეგიამ კატალონიის ყოფილი მთავრობის იმ 8 წევრის დაკავების დადგენილება გამოსცა, რომლებმაც ხუთშაბათს მადრიდში ჩვენებები მისცეს. მათ შორისაა რეგიონის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ორიოლ ჟუნკერასიც. აღკვეთის ღონისძიება არ შეეხო მხოლოდ მეწარმეობის საკითხებში მრჩეველს სანტი ვილას, რომელიც დაკავებული თანამდებობიდან საკუთარი ნებით კატალონიის დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე გადადგა. ის სასამართლომ 50,000 ევროს ოდენობით გირაოს სანაცვლოდ გაანთავისუფლა. დაკავებულებს ბრალად ამბოხი და საბიუჯეტო სახსრების გაფლანგვა ედებათ. ესპანეთის კანონმდებლობის თანახმად მათ 20 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. კატალონიის მთავრობის ყოფილი მეთაური კარლეს პუჩდემონი მისი მთავრობის წევრთა დაკავებას დემოკრატიაზე თავდასხმას უწოდებს. თავად პუჩდემონი და 4 ყოფილი კატალონიელი მინისტრი ხუთშაბათს მადრიდის სასამართლოში არ გამოცხადდნენ. პუჩდემონის და კიდევ 2 ყოფილი მაღალჩინოსნის დაკავებაზე სასამართლომ ორდერი უკვე გასცა. კარლეს პუჩდემონი ამ დროისთვის ბელგიაში იმყოფება და ადგილობრივ სამართალდამცველებთან თანამშრომლობისთვის მზადყოფნას აცხადებს. ნიუ-იორკის ტერაქტზე პასუხისმგებლობა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. Fox News-ის ინფორმაციით განცხადება ამის შესახებ Twitter-ის საშუალებით დაჯგუფების მიმდევრებმა გაავრცელეს. 31 ოქტომბერს მომხდარ ტერაქტს 8 ადამიანი ემსხვერპლა, მათგან 5 არგენტინის მოქალაქე იყო. თავდასხმა 29 წლის საიფულო საიპოვმა განახორციელა. სასამართლომ მას ბრალი უკვე წაუყენა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის Twitter-ის პირადი გვერდი 11 წუთის განმავლობაში მიუწვდომელი იყო. ჩატარებული გამოძიების შედეგად გაირკვა, რომ მომხდარი კომპანიის თანამშრომლის უნებლიე შეცდომამ გამოიწვია. თავის მხრივ Twitter-ში პირობას დებენ, რომ ინციდენტს დეტალურად გამოიძიებენ და არ დაუშვებენ, რომ ასეთი რამ შემდგომშიც განმეორდეს. 2009 წლის მარტიდან Twitter-ი დონალდ ტრამპისთვის საზოგადოებასთან კონტაქტის ერთ-ერთი მთავარი საშუალება გახდა. მას შემდეგ ტრამპმა სოციალური ქსელის საშუალებით 36,000-ზე მეტი განცხადება გაავრცელა. მას Twitter-ზე 42 მილიონი ხელმომწერი ყავს. დღეისათვის სულ ეს იყო გამოშვება სამინდის პროგნოზი და ასრულებს ნახვამდის. ბათუმში დღისით +18 გრადუსი, ღამით +11. ფოთში დღისით +17, ღამით +9. ოზურგეთში დღისით +16, ღამით +6. ზუგდიდში დღისით +18 გრადუსი, ღამით +5.
ქუთაისში დღისით +19, ღამით +5. სოხუმში დღისით +18 გრადუსი სითბო, ღამით +7. ბორჯომში დღისით +14, ღამით +2. ახალციხე დღისით +13, ღამით +1. გორში დღისით +15 გრადუსი, ღამით +1. ცხინვალში დღისით +14, ღამით +1. გუდაუთში დღისით +3 გრადუსი, ღამით -7. მესტია დღისით +7 გრადუსი, ღამით -5. შატილში დღისით +7 გრადუსი, ღამით -5. თელავში დღისით +17, ღამით +6. სიღნაღში დღისით +17 გრადუსი, ღამით +16. რუსთავში დღისით +17, ღამით +6. თბილისში დღისით +16 გრადუსი სითბო, ღამით +5.